Cloud-ის საგაზაფხულო კონცერტების ტურნე და მზადება გალა კონცერტისთვის. ვოკალურ ინსტრუმენტული ანსამბლი სტარტს იღებს. მუსიკალური ჯგუფი ფართო აუდიტორიასთან შესახვედრად ემზადება. მანამდე კი Dark Cloud-ის წევრებმა შეხვედრები მოსავლე ახალგაზრდობასთან დაიწყეს. საგაზაფხულო კონცერტების ფარგლებში პირველი მუსიკალური საღამო ჯგუფმა მეოთხე საჯარო სკოლაში გამართა. დღევანდელი კონცერტი მიეძღვნა მეოთხე სკოლას. ეს გვინდა რომ ხალხმა დაგვინახოს, გაგვიცნოს და უფრო ფართო საზოგადოებაშიც გავიდეთ შემდეგ. და დღეს მე მგონი დავანახეთ ხალხს, მოვეწონეთ და ნამდვილად ჩვენც კმაყოფილები ვართ და მე მგონი ხალხიც არ უნდა იყოს გულდაწყვეტილი ჩვენი ხელით. ჯგუფი Dark Cloud-ის მიზანია მოსავლე ახალგაზრდობასთან უფრო მჭიდრო კავშირი. დღევანდელი კონცერტი მიეძღვნა მეოთხე სკოლის ახალგაზრდებს და ჩვენ ამ კონცერტით დიდ მადლობას ვუხდით, რომ ჩაგვატარებინა როგორც დირექციას, მეოთხე სკოლის დირექციას, ასევე მობრძანებულ მაყურებელს, რომელიც დაესწრო ჩვენ კონცერტს და დიდ მადლობას ვუხდი მათ. ჩვენი საკონცერტო პროგრამა შედგებოდა 10 მუსიკისაგან. ჩვენი ჟანრი არის როგორც ალტერნატივა, ასევე როკ მუსიკა და ჩვენ გავაგზავნებთ ამ მუსიკის განვითარებას და გავრცელებას ზესამში. მუსიკალური ბენდის რეპერტუარი და ზოგადად როკ ჟანრი გამორჩეული მიმდინარეობა აღმოჩნდა მსმენელი საზოგადოებისთვის. მეოთხე საჯარო სკოლის დირექციას კი საკუთარი ბენდის ჩამოყალიბების სურვილი გაუჩნდა. ჩვენ გაგვიჩნდა იდეა, რომ ჩვენი სკოლის მოსწავლეებისგანაც შედგეს ანალოგიური ჯგუფი, ამის პოტენციალიც გვაქვს და ეს მოძრაობა გადაედოს ყველა სკოლას და ამით მოსწავლეები დაახლოვდებიან ერთმანეთთან და ზესტაფონი და მთლიანად საქართველო ახალგაზრდობას ეკუთვნის და ეს ნაბიჯი იქნება ნამდვილად გამართლებული მომავალი ცხოვრებისთვის და ჯანსაღი ცხოვრებისთვის პირველ რიგში. ჩემი მოსწავლეები დღეს აფთოვანებული დარჩნენ კონცერტით და დიდი მადლობა ასეთი ლამაზი დღის მოწყობისთვის. ჩემი საყვარელი ჟანრია როკი საერთოდ და ძალიან მიყვარს და ამიტომ დავესწარიან კონცერტს. მაგრამ ჩემი ახლო მეგობრები არიან და რავი მიწვის და ძალიან გვაყოფილი. უსურებ წარმატებას, წინსვლას, უფრო დიდ სცენაზე გამოჩენას და რავი, წარმატებით უფრო. Dark Cloud-ის პირველი საკონცერტო საღამო დასრულდა. გალა კონცერტამდე, რომლის გამართვას ჯგუფი სპორტის სასახლეში გეგმავს, ბენდის წევრებს სხვადასხვა საჯარო სკოლის აუდიტორიასთან მოუწევს შეხვედრა.